პატრიარქის განცხადების დაკმაყოფილებას დეპუტატები დადებითად აფასებენ. მმართველ გუნდში ფიქრობენ, რომ ხელისუფლებამ ბაგრატის რეაბილიტაციის შესახებ უწმინდესის ყველა თხოვნა უნდა გაითვალისწინოს. პარლამენტში გაკეთებული განცხადებები ნოდარ ჩაჩუამ მოისმინა, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. ნოდარ, გისმენთ. დღეს საკანონმდებლო ორგანოში დღეს პირველი კომენტარები უკვე გაკეთდა, ასე ვთქვათ, ბაგრატის ტაძართან დაკავშირებით, თუმცა მე ასევე მინდა აღნიშნო ისიც, რომ უმრავლესობის ძალიან ბევრი წარმომადგენელი მაქსიმალურად ერიდებოდა დღეს ბაგრატის ტაძართან დაკავშირებით საუბარს, ჩვენ მხოლოდ ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარის ლაშათორდიას კომენტარის ჩაწერა მოახერხეთ, რომელიც საკმაოდ ზოგად კომენტარს აკეთებს ამ საკითხთან დაკავშირებით და ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ როგორც პატრიარქის მოწოდება იქნას გათვალისწინებული, ასევე არ იქნას ამოღებული თავადის ბაგრატის ტაძრის ძეგლი, ასე ვთქვათ, იუნესკოს ისტორიული მემკვიდრეობის სიიდან. ჩვენს ყოველთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პატრიარქის განცხადებას, უფრო ამის გამო იქნა შეჩერებული მშენებლობა ბაგრატის ტაძრის, იმისათვის, რომ ის პროექტი, რომელიც იყო თავდაპირველად შეთანხმებული საპატრიარქოსთან, კიდევ ერთხელ იქნას საპატრიარქოსთან ერთად გავლილი, იმისათვის, რომ საზოგადოებაში არსებული თქვათ კითხვებზე იქნას პასუხები გაცემული. დღეს საკანონმდებლო ორგანოში ასევე ბიუროს ხდომა გაიმართა, რომელმაც დაარეგისტრირა, ასე ვთქვათ, საინიციატივო ჯგუფი, რომელმაც 30,000 ხელმოწერა უნდა შეაგროვოს ეგრეთ წოდებული მასკერის მოთხოვნით. საკანონმდებლო ინიციატივაზე უკვე დარეგისტრირებულია ეს ჯგუფი, ეხლა უკვე ერთი კვირის განმავლობაში საპროცედურო კომიტეტი განიხილავს, რამდენად არის ყველა დოკუმენტი, ასე ვთქვათ, კანონის შესაბამისად, და უკვე ერთი კვირის შემდეგ მიეცემა არასამთავრობო ორგანიზაციებს და ასევე მედია ორგანიზაციებს, რომ დაიწყონ შეგროვება ეგრეთ წოდებული 30,000 ხელმოწერისა, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ მასკერის თხოვნი საკანონმდებლო ინიციატივა დარეგისტრირდეს უკვე პარლამენტში. ჩვენ გვეხება პროცედურა, რომ დავარეგისტრიროთ საინიციატივო ჯგუფი, ანუ ჩვენ დადგენილ ვადაში და კანონის განსაზღვრული გვაქვს 7 დღის ვადა, გვექნება კომიტეტის ხდომა, რომელზეც განვიხილავთ, რამდენად სწორად არის წარმოდგენილი დოკუმენტები საინიციატივო ჯგუფის შესახებ. დღეს საკანონმდებლო ორგანოში ასევე შეაფასეს გუშინო გურიაში ქართული ოცნების მანიფესტაციას, როგორც უმრავლესობის წარმომადგენლები ამბობენ, როგორც წინა აქციების შემთხვევაში, მხედველობაში მაგ ქუთაისის და თბილისის შემთხვევაში, ამ შემთხვევაშიც გავრცელებული ინფორმაცია ადამიანების რაოდენობასთან დაკავშირებით იყო საკმაოდ გაზვიადებული, და ასევე დღეს მმართველი გუნდის წარმომადგენელმა კომენტარი გააკეთა ბიძინა ივანიშვილის პროგრამასთან დაკავშირებით, და მან აღნიშნა ისიც, რომ ბიძინა ივანიშვილის პროგრამა იყო საკმაოდ სუსტი და ასე ვთქვათ რეალურ ფაქტებს მოკლებული. სადაც მიტინგი ჩატარდება რეგიონში, იქნება თუ ქალაქში, თუ ვინმე არის გატაცებული ამ მიტინგის გაზომვებით, ხო? მე მგონია, რომ აი ამ გაზომვების აქტუალურობა 90-იან წლებში ჩარჩენილობას მოასწავებს და მეტი არაფერს, და მით უმეტეს თუ ეს გაზომვები არც თუ ზუსტია. დღესვე საკანონმდებლო ორგანოში ბიუროს ხდომა ასევე შემდეგი სესიისთვის: დაარეგისტრირა ეგრეთ წოდებული გზელვადიანი დაგროვების პრინციპი, რომელიც საგადასახადო და აღნიშნული ცვლილება სწორედ საგადასახადო კოდექსში შედის, და ეს ითვალისწინებს იმას, რომ საშემოსავლო გადასახადიდან 8% მოქალაქეს შეუძლია მიმართოს, როგორც დაგროვებით, ანუ გზელვადიანი დაგროვების პირობებში, ასევე შეუძლია ეს მიმართოს ჯანდაცვის დაზღვევის პროგრამაზე. მადლობა, ის ხო პირდაპირ ჩართვა პარლამენტიდან, და ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუამ.